მოგესალმებით, მეგობრებო. შინდიში იყიდება კერძო სახლი მიწის ნაკვეთით. სახლის ფართი რამდენია, მარტო ეგ მითხარით? სახლის ფართი რამდენია? ზემო 270 კვადრატულია პირველი და მეორე სართული. მესამეც სხვენში. ეხლა პირველ სართულზე ვიმყოფებით. დაათვარიათ ჯერ პირველი და მერე ყველაფერს გაჩვენებთ. ეს 270 კვადრატული, ორი სართული პლუს სხვენით მდებარეობს მიწის ნაკვეთზე. ნუ აქ არის კარკასის გომარება შავი, აქეთ გაკეთებულია. ეს არის დაბალი პირველი სართული. მიწის ნაკვეთზე მდებარეობს ეს 450 კვადრატულ მეტრზე. ეს არის პირველი სართული და ეხლა ეზოსაც გაჩვენებთ და ავალთ მეორე სართულზე. მსველი წერტილებიც გაჩვენეთ. გავდივართ მეორე სართულზე. ეს არის ეზო. ეს არის სახლი. სხვენი. შიგნით არის შავი კარკასი. ვერა ტრია ესთან ისე კიბით ავდივართ. მოვედით მეორე სართულზე. კარკასის გომარეობა, მეტალოპლასმასებია ჩასმული. კარკასის გომარეობა. მეორე სართულია ეს. ეს არის ხედები ქალაქზე. ეს არის სველი წერტილების ადგილი. კარკასის გომარეობა. კარკასის გომარეობა. რკინა ბეტონშია ყველაფერი გაკეთებული, აი ნახეთ. სარტყელიც აქვს. შენიოთ მყარია და ყველაფერი. ეხლა შევეცადოთ, რომ ავიდეთ სხვენში. სხვენი არის სხვენია. სხვენ სართული გამოვა, სხვენ სართული. ნენელა ჩამოვიდეთ. და ეზოც ბოლოს გადავიღოთ. ზემოდან ხედები გაჩვენეთ. და ესაც ეზოა. ესაც ეზოა. მოკლედ გაგიმეორებთ, მეგობრებო, ეს არის შინდიში, სამსართულიანი, მესამე სხვენ სართული. კარკასის მდგომარეობა 250 არის საცხოვრებელი ფართი შავი კარკასი გაჩვენეთ და ეზო მიწის ნაკვეთზე დგა 450 კვადრატზე. დამირეკეთ ტელეფონზე 593-16-53. ეს სააგენტოა. ტექსტის ქვეშ იქნება მეპატრონის ნომერი. უშუალოდ დაუკავშირდებით მეპატრონეს. ტექსტის ქვეშ იქნება, მე გიმეორებთ, მეპატრონის ნომერი. დაგემშვიდობებით ამ ჯერზე, ნახვამდის.